დელი ბავშვების საქართველოსში ჩამოყვანასა და დასასვენებელი სარეაბილიტაციო კურსის გავლასთან დაკავშირებით საქართველოს საელჩოს მუშაობა დაწყებული აქვს უკვე ამ თემაზე მაია ფანჯიკიძესა და მის უკრაინელ კოლეგა პავლო კლიმკინს შორის სატელეფონო საუბარი შედგა უკრაინაში საქართველოს საელჩოს უკვე დაწყებული აქვს აქტიური ქმედებების გატარება საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელმა შეშფოთება გამოთქვა ბოლო პერიოდში უკრაინაში ვითარების ესკალაციის გამო სატელეფონო საუბრისას მაია ფანჯიკიძე და პავლო კლიმკინი შეთანხმდნენ ვიზიტების შემდგომ გაცვლაზე და აღნიშნეს რომ ორმხრივი შეხვედრებისათვის ესევე გამოყენებული იქნება ყველა მნიშვნელოვანი ფორუმი, მათ შორის უელსის სამიტიც.